გვაქვს ნატირები, დედა. და მიხვედრა არ უნდათ, მაინც ამ ოჯახაშენებულებს, რომ წალეკენ ქვეყანა. წალეკენ ქვეყანა, მეხედე. სახლებს აშენებენ, ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში. ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში. ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში. ქართველი არ დარჩა ქვეყანაში. ქართველი არ დარჩა ქვეყანაში. ეგენი გაწყვიტა შავმა ჭირმა, რო კითხო, კაი კაცები არიან და მაგარი ბიჭები არიან და არაბებს და პაკისტანელებს აქ ჩასასვლელი მქონდა ადრე მე. ასე ჩავდიოდით აქედან ქალაქში. გადაკეტილია უკვე მეორე თვეა. აგერ რა მუშაობენ. გადაკეტილია მეორე თვეა უკვე, მეორე თვეა კი არა, მესამე თვეა უკვე. მეორე თვე არის კი არა, მე ასე ხე ციხეებს აშენებენ. ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში. ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში. ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში და ეგენი მაინც აშენებენ. ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში. მოვედი ხო, მოვედი. მოვედი, ღმერთის არ გეშინიათ? მე მეშინია ღმერთისა, იმიტომ ვიღებ ხმას, ხო? რა ვქნა აბა, რატო არ გესმით? ვისთვის აშენებთ მაქაურობას, აბა ბიჭო? ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში. ქართველი არ დარჩა ქვეყანაში. ავადმყოფები ხართ, ბიჭო, თქვენ ავადმყოფები. რა მინდა შენთან ძამია მითხარი? აქედან რო გელაპარაკები არ ყოფნის? ქვემოთ რა მინდა რო ჩამოვიდე გეუნები? ამოდი მერე შენაირი დამპლებმა წაახდინენ ქვეყანა. რატო აშენებ? ქართველი აღარ დარჩა ბიჭო ქვეყანაში. ვისთვის აშენებ მითხარი? მოდი მერე შენაირი დამპლების კი არ მეშინია. შემათხოვა რო შენ საწყევლი ხარ, ოხრა დაგრჩეთ მაგ ფულები ყველას, ბოზები ხართ და არა კაცები ხართ ყველა. ვისთვის აშენებთ? წყეულები იყავით სამარადისოდ. ყველა ვინც აქანი არაბებს სახლს უშენებთ. თქვენ ქალიშვილებს არაბები იხმარენ. თქვენ ბოზებო, თქვენ არა კაცები ხართ ყველა. წყეულები იყავით სამარადისოდ. დაგწყევლოთ ღმერთმა. არაბები იხმარენ თქვენ ქალებს. თქვენ ბოზებო. სატანებო, წყეულები იყავით სამარადისოდ. სადღეგრძელო არ აიწიოს თქვენ სახლებში. თქვენ იდე დავატირე მე. ძაღლებო, არ ამზადებო, არა ქუთაისლებო. წყეულები იყავით ყველა, ვინც აქანე რამეს აშენებთ. ოხრა დაგრჩეთ ყველას ფულები. ღმერთმა დაგწყევლოთ, ბოზები ხართ და არა კაცები. თქვენ იდე დავატირე, ქართველი არ დარჩა ქვეყანაში. თქვენ ბოზებო, ვისთვის აშენებთ? შენ ბოზო, შენი დე დავატირე, შენ დამპალო, ვისთვის აშენებ სახლს? არაბისთვის, წყეული იყავი, შენ დამპალო, შენ ძაღლო, შენ ბოზო, შენი დე დავატირე მე. წყეულები იყავით სამარადისოდ ყველა აქანე. თქვენ ძაღლის დაგდებულებო, თქვენ ბოზებო, თქვენ პიდარასტებო, თქვენ ჩათლახებო, სადღეგრძელო არ აწიოთ. თქვენ არა კაცებო, თქვენ ბოზის შვილებო, თქვენ დამპლებო, თქვენ წაახდინეთ ქვეყანა თქვენმა ფულმა. ფულმა დედა მოგიტყნათ. ფულის გულის და გაყიდეთ ენა, მამული და სარწმუნოება, თქვენ დამპლებო. სადღეგრძელოებს როგორ ამბობთ ჯერ კიდე? სადღეგრძელოებს როგორ ამბობთ კიდე? თქვენ ძაღლის შვილებო, თქვენ წყეულები იყავით სამარადისოდ ყველა, ვინც აქანი ამ ბინძურ საქმეში არის გარეული, ყველა დაგწყევლოთ უბალმა. თქვენ დამპლებო, მეცხრე თაობაზე გადადის ცოდვა, მაგდენი არ იცით და კიდე მე მლანძღავთ აქანე, თქვენ ბოზებო. თქვენ ვირის შვილებო, თქვენ დამპლებო, წაახდინეთ საქართველო. თქვენ ბოზებო, შენი უფროსი დოლარია, რაც მინდა, ვის არ მივიდე. მიდი, ჩემ უფროსს უთხარი.. შენი უფროსი დოლარია, შედამპალო შენ. შენი უფროსი დოლარია, შებოზო და შენ იმას ემსახურები. კაცობას კი არ ემსახურები. თქვი არ ამზადებო თქვენ. ამისანა ჩაჯმულ დღეში ვართ. კაციშვილი არ არის ჩვენი ქვეყნის პატრონი. და ჩვენ კიდევ ჭამთ ერთმანეთს. მეტის ღირსები ვართ. კიდე კაცობაზე მელაპარაკებიან ე დამპლები. კიდე კაცობაზე ლაპარაკობენ არაბებს და პაკისტანელებს სახლებს უშენებენ, ე ბოზის შვილები ეგენი. ე ბოზის შვილები, ეგენი კიდე კაცობაზე მე მელაპარაკებიან აქანე ბიჭო. დაწყევლე უფალო ყველას არ შეარგო არც ერთი რუკმა, არც ეს ამ ნაბოზარს სამგერს. არც ეს არ შეარგო, მეცხრე თაობაზე გადადის ცოდვა. ეგ გველის წიწილები რას აშენებენ ამდენს? წალეკა არაბებმა და პაკისტანელებმა ჩემი ქუთაისი. აი ეგენი გაწყვიტა შავმა ჭირმა და ჩვენი საქართველო. წყეულები იყვენ ყველა ვინც ამ ბინძურ საქმეშია გარეული, ყველა დაწყევლოს უფალმა. ყველა ოხრად დარჩეთ ყველას. ფული. უფროსუ თქვენ დეგენერატებო. უფროსი მაგენის უფროსი დოლარია, რა ვის ველაპარაკო, უფროსებთან წადითო. ასე რამ გამოგასირათ თქვენ ბიჭო? მე რომ მეუბნებით აქანე მიკომენტარებთ, მაგენის რა ბრალია, აბა ჩემი ბრალია? მაგენის უფროსია ფული და ფულის გული და ტრაქს აძლევენ ეგერ ქართველები და მაგენის უფროს რა ველაპარაკო მე, მაგენის უფროსი ამერიკაშია დოლარი. ვის ველაპარაკო, რაფერ ველაპარაკო მაგენის უფროს? მაგენი გაწყვიტა შავმა ჭირმა, მაბოზები მაგენი. წაახდინენ ქვეყანა, ქალი ქალს არ გავს, კაცი კაცს არ გავს. წაახდინენ ქვეყანა, წაახდინენ. წაახდინენ ქვეყანა ამ გველის წიწილებმა, ამგენ მათხოვრები ეგენ. იმიგრანტებო, ახ სპეციალურად წამოვედი ამ გზით. ქალაქს დაგათვალიერებიებთ კიდე, მადლობა უფალს. ივანე პეტრიძეს ქუჩა არის. გორას მოადგენ ქართველებო, ეგენი უკვე დაქლიავებული ქართველები, ზაბოჟნიკი და პარტნოი, ყველა რო ძველი ბიჭი რო გახდა. საღამო სადღეგრძელოებს წებენ, გაგვიმარჯვეს ქართველებსო და არაბებს სახლებს უშენებენ. ეს საცოდავები ეგენი. ეს დამპლები ეგენი. მაგენის უფროს რა ველაპარაკო, მაგენი არიან მშენებლები და მაგენის უფროსი დოლარია. მივხვდით ხალხო ამას თქვენ? მე ნუ მადანაშაულებთ. მუშები რა შუაში არიან? მაგენი არიან შუაში, აბა მაგენი არიან შემსრულებლები და აბა ვის ველაპარაკო? მაგენის უფროსი ოცნება არის და პრემიერ-მინისტრი და ამერიკა მერე. მაგენი ყველა ასე ემსახურებიან ფულს და დოლარს და მაგენს გავაგებიებ მე? სანამ არ შევიყრებით ყველა ერთად. მაგენი ჩვენი გადასარჩენები არიან, მაბოზები, მაგენი. მაგენის, იმიტომ რომ ერთი მეორეს აღარ ენდობიან უკვე. ისე არიან წახდენილები, ერთი მეორეს აღარ ენდობიან უკვე. ერთი მეორეს აღარ ენდობიან უკვე და კი დედას გვტირობენ აგერ. იმისანა კანონებს უგზავნის დასავლეთი ვალდებულები არიან რო შეასრულონ. კალაძე შეხედეთ ნაკოლკებშია. თოჯინასავე გაჟღეპნილი მასშობელ ძაღლი რა უნდა მსოფლიო ჩემპიონს პარლამენტში? რა უნდა მსოფლიო ჩემპიონს პარლამენტში? რა უნდა მაგას მაგის ტვინი სადა აქვს? მაგრამ ამისანა დაქლიავებულებით არის გავსებული ჩვენი პარლამენტი. ნახევარზე მეტი მილიონერია ოფიციალური. იგი ამოიღებს ხმას, აგერ რა ხალხო, კინო გამარჯვებასთან გავდივარ ეხლა, წერეთზე უნდა გავიდე და უნდა წავიდე მოედნისკენ. ყოველდღე ვარ მე, როცა ქუთაისში ვარ, ქალაქში გავდივარ ლოცვების საკითხავად, ფსალმუნებს ვკითხულობ სლავურ ენაზე. ჩვენ დიდი ხანია გვაქვს დედა ნატირები. ერთი ლოცვა არ იცის ქართველმა, ისე არის წახდენილი. მარხვის დრო გვაქვს, დიდი ხანია დამდგარი კაცებო, მარხვის დრო. ყველამ ზღნერი ჭამა ქართველებში, ყველამ დაწყებული პატარიდან დიდამდე. ყველა ჩვენ ნახირში ვართ, ჩაფლობილი, დედა გვაქვს ნატირები. სანამდე არ გავერთიანდებით, არ მოვიცილებთ მშვიდობიანათა სიყვარულით. არავის არ ვერჩი, მაგრამ ჩვენ გვერჩიან, აგერ და ხმა არა მოვიღო, ჩვენი შვილები, შიშვლები დადიან ქუჩაში. პრეზერვატივები უვარდებათ პატარა გოგოებს და ბიჭებს. ტროლეიბუსებში, ავტობუსებში, ჩემი თვალით ვნახეთ, თქვენ დედააფეთქებულებო, რაც ხართ დადუმებულები, ოხრად ჩაქვეთ, ყველაფერი საღამოობით რესტორნებში ადგილი რო არ არის, ოხრად ჩაქვეთ, ყველაფერი მუცელში თქვენ ღორებო, ჩირქებად გექცევათ, მაგი. სიკვდილს ინატრებთ და არავინ არ მოჰკლავთ. თქვენ წინაშე თქვენ ქალიშვილებს იხმარენ. თქვენ წინაშე თქვენ ქალიშვილებს იხმარენ. წაიკითხეთ რა წერია ბიბლიაში. თქვენ წინაშე თქვენ ქალიშვილებს იხმარენ, სიკვდილს ინატრებთ და არავინ არ მოჰკლავთ. სიკვდილს ინატრებთ თქვენ წინაშე თქვენ დეებს, თქვენ დედებს გაათახსირებენ. სიკვდილს ინატრებთ და არავინ არ მოჰკლავთ. იმიტომ რომ დადუმებული ხართ და ქრისტემ თქვა დუმილით ქრისტე იყიდება. უფალმა თქვა ეგ დუმილით ქრისტე იყიდება, რას დადუმებულ ხართ თქვენ დედააფეთქებულებო თქვენ. მოგწონთ ეს წახსენილი ქვეყანა? კინო მსჯელებში გავდივარ ახლა. აგე რა იყიდება ქვეყანა, შეხედე. კაი დროს მივადექი, გააქვთ მე ყოველ დღე 40-50 მანქანა გადის. აგე რა, ეგეთ წავიდა კიდე ერთი წინ გრუზავიკი. ყოველ დღე 40-50 მანქანა გააქვთ საქართველოდან. ოხრად დარჩეს ყველას ე ფული, ოხრად რჩება. იმიტომ რომ ეშმაკი მართავს საქართველოს. ოხრად რჩება ეს ფული საქართველოს, არაფერი არ რჩება, ჩვენი დედები დამათხოვრებულები არიან, ა? მე ზალით გავაკეთე, ღმერთი მაკეთებიებს ამას, აგერ არ გამოჩნდნენ? ყოველ დღე 40-50 მანქანა გააქვთ აქედან. იქედან, რა ქვია? ჭომიდან ზევით იქეთ მერე სოფლებში. და ჩვენი დედები ქუჩაში გამოსულები არიან, ვადაგასულ საჭმელებს ეძებენ სანაგვეებში. ეგია კაცობა? ამისთვის ვართ ჩვენ კაცები, ეგია ჩვენი სინდისი და ნამუსი? გარედან ყველაფერს აკეთებენ ეს სატანები და შიგნით ჩირქი და სიდამპლე არის. ამის დღეში ვართ სამწუხაროდ. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. მეტის ღირსები ვართ. მეტის ღირსები ვართ, იმიტომ რომ ჩვენმა მამებმა უფალი მიატოვეს. პირველები ვიყავით მსოფლიოში ქართველები. დამლაგებელი ქართველი არ იყო საქართველოში, უცხოელები უცხო ქართველი არ იყო დამლაგებელი საქართველოში. უცხო ტომელები იყვნენ და ისე გვქონდა თავში ავარდნილი და მივატოვეთ ღმერთი. მივატოვეთ ღმერთი და კი ვართ მიტოვებულები, იმიტომ გვაქვს დედა ნატირები. დავანგრიეთ საბჭოთა კავშირი. საერთო იყო ყველაფერი. ქურდიც ქურდობდა, დეპუტატიც დეპუტატობდა, ყველა შიში ქონდა უფლის. მივატოვეთ ღმერთი და მიგვატოვა ღმერთმა. მეტის ღირსები ვართ. მეტის ღირსები ვართ. მერია კიდე გადედლებულები მერიაში ხმას რო ვერ ამოიღებენ, რასაც უბრძანებს სატანა იმას აკეთებენ ეს საცოდავები კიდე. საცოდავები ეგენი კიდე. იციან რომ ცუდს აკეთებენ, აქ აგე რა ოპერას, აქანი არაბები და პაკისტანელები მუშაობენ, ქართველები აღარ არიან მუშებად, იმიტომ რომ ხელფასი არ ყოფნის ქართველებს, არაბები და პაკისტანელები 20 და 30 ცხოვრობენ ერთ ოთახში. მაგენს კი ყოვნით ე ფული საჭმელად. ამრავლებენ, მერე აქანი თავის ჯიშს და ჟილახს ჩვენ ვიღა დავრჩით, სადღა დავრჩით ჩვენ? არავინ აღარ დავრჩით და. ამისანა ჩაჯმულ დღეში ვართ. და კიდე უარესი ვიქნებით. ჯერ სადა ხართ? უარესი მოვა კიდე, იმიტომ რომ საშველი არ უჩანს ჯერ ქვეყანას. უარეს დაგვმართებს კიდე სატანა, უარეს. ღმერთი დავივიწყეთ და იმიტომ. დავივიწყეთ ღმერთი და ღმერთი არ დაგვივიწყებს. დავივიწყეთ უფალი და უფალმაც დაგვივიწყა. მეტის ღირსები ვართ. დამასწრო შესვლა, ამოჯახა შენებული. ადგილი უნდა მოვძებნო აქ რაღაც. მანქანა რო გავაჩარო. კიდევ უფალს აგერ გავაჩერო. რა უყვე ახლა? იქეთ შეიძლება არის, შეიძლება არც არის, წავალ ერთ სათავში, შეიძლება კი არა. მოდი. არ არის ადგილი, ჩამდგარია ყველა კაცი უკვე, ყველაფერი დაკავებულია. მადლობა უფალს ყველაფრისთვის.. გამოდით კაცებო რა, აქა ვართ, ყოველ დღე ქალაქში ვართ, ნელა-ნელა ბაღის კიდეში შევიკრიბოთ და მოვძებნოთ საერთო ენა. ეგ ქვეყანა ჩვენი ხალხის გადასარჩენია. მთავრობა რას გადაგარჩენს? აქ ეს საშველია მთავრობა თვითონ. ვერ უყურებ, ოცნება დაარქვენ საკუთარ თავს. ოცნება დაარქვენ საკუთარ თავს, ვერ უყურებთ რა ის გადამრჩენელები არიან და რა ისშველელები არიან მაგენი ჩვენი. აქ ეს საშველები არიან მაგენი. გაიგეთ ეგი ხალხო, გაიგეთ. მაგენი აქ ჩვენი საშველები არიან. გაიგეთ ეგი. მაგენი ჩვენ ვერაფრით ვერ გვიშველიან. ვერაფრით. აქეთ ჩვენი საშველები არიან მაგენი ყველა. იმიტომ რომ ერთობა არა გვაქვს ჩვენ და ერთად რო ვიქნებით, ვერავინ ვერ მოგვერევა მერე. უნდა გადავდოთ ოღონდ უფლისთვის ყველაფერი. მარტო უფალს უნდა ვემსახუროთ პირნათლად და ყველაფერი დაგვიბრუნდება მერე, რისიც ღირსები ვართ. რომ მივატოვეთ, უფალი იმიტომ ვართ ასეთ დღეში. უფალი რომ მივატოვეთ. გამარჯობათ ქართველებო, გაგიმარჯოს კახი, გაგვიმარჯოს ყველას, ყველას გაგვიმარჯოს ღმერთმა. დიდება უფალს და მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ეტყობა მეტის ღირსები ვართ კიდე ჩვენ. ეტყობა მეტის ღირსები ვართ ჩვენ, რომ არ მოდის ჯერ შველა საქართველოს. ეტყობა მეტის ღირსები ვართ ჩვენი ბავშვები საწყლები, კოკა-კოლის ნასვამი, მოწამლული საჭმელების ნაჭამი, დასივებულები, დაავადებულები საბჭოთა კავშირში სავანტყო აფთიაქებში ძინავდა გამყიდველებს. იმის ანა ჯამთელი კვება იყო ყველაფერი. არავინ ავად არ ხდებოდა ხალხო, არავინ. არავინ ავად არ ხდებოდა. აფთიაქებში გამყიდველებს ძინავდა. ისეთი სიწყნარე იყო. აი ისეთი ჯამთელი კვება იყო ყველაფერი. დღეს ისეთი მოწამლულია საჭმელები, ჩვენი ბავშვები დაბადებულები არ არიან, ჯერ აცრებს უკეთებენ, წამლავენ სატანისტები ეგენი. რა თუნდა ბავშვს ნევსი ან რა თუნდა ადამიანს ნევსი. ღმერთმა იმისთვის გააჩინა რომ ნევსი გაუკეთო, არა, მაგრამ ამ სატანებს უნდა მოწამლა და შხამავენ და წამლავენ ჩვენ ბავშვებს. კი ვართ ამიტომ ამის სანადღეში. ჭამთ, ვეჩხუბებით, ყველას წაგდებული აქვს ენა, მართალი გამოთქმა აქვს მართლა ხალხის ზაბოჟნიკი და პარტნოი ყველა გახდა ბლატნოი, რა გაქვთ ენა წაგდებული თქვებოზებო. ვერ ჩაიგდებთ ხმას, აიხედეთ სისქენ პიჯვარი გადაისახეთ. რას კაცობთ, რას ეტლიკინებით ერთმანეთს? რა მოგვიტანა ქიშპობამ და მაიმუნობამ? რომ იცხოვრია კაცად, იმიტომ ვიძახი და კაცად რო ვცხოვრობ, ამას და რომ მეთქმის ეგი თორე რო არ მეთქმოდეს კი არ ვიტყოდი ამას. წაგვახცინა სატანამ და დადუმებულები ვართ მაინც. ნა ძაღლები ვით გავხდით. ყურს აღარ ჭამენ ჩვენი ძაღლები, იმდენი არიან. ყურს აღარ ჭამენ ჩვენი ძაღლები, ისეთი გამძღრები არიან. და ჩვენს ადამიანებს იგივედ ხვდიან. ქუჩაში ჭამენ ჩვენი დედები და მამები დღეს. ქუჩაში ჭამენ ჩვენი დედები და მამები და ბავშვები, ცხოველებად გაგვხადნენ. ცხოველებად გაგვხადნენ. სისხვილი იყო ქუჩაში ჭამა და დღეს ყველა იცონყება ქუჩაში. ცხოველები ვით არიან, ცხოველები ვით, ა? როგორც ძაღლები ჭამენ ქუჩაში, ისე ძაღლები გაგვხადნენ. ცხოველები ჭამენ მარტო ქუჩაში და იგივეს ვაკეთებთ ჩვენ დღეს. ცხოველები ჭამენ მარტო ქუჩაში. სირცხვილია ქუჩაში ჭამა, მაგრამ დაგვადებილენ და მაგი ვიქნენ ზუსტად. კი ვართ ქუჩაში დადიან და ჭამენ საწყლარი დიდი ან პატარიანა. გვაცხოველებენ. ხმისამომღები არავინ არ არის. დუმილით ქრისტე იყიდება. კარგი, დაგემშვიდობებით ახლა. ხალხო, გაგიმარჯოს ქართველო, გაგვიმარჯოს ღმერთმა. დროებით დაგემშვიდობებით. მადლობა უფალს სამია, მადლობა უფალს. შეგვეწიოს უფალი მამა ძე და სულიწმინდა მშვიდობიანი დღე მოგვმადლე უფალი. დაგემშვიდობებით, არა გოდებას ვიტყვი მთავრობაზე. მთავრობაზე ვიტყვი გოდებას. აგერ არის მერია თავისი ჩვენი ბავშვები საბაგიროებთან ასასვლელი რო არის გორაზე, იქ არაყებს სვამენ თურმე პატარა ბავშვები, გოგოები, ბიჭები, არაყს სვამენ თურმე კაცები ვით იქცევიან, სიგარეტს ეწევიან, გოგოები ჩვენი გუშინ წინ მომიყვა მეგობარმა ჩემმა. წარმოგიდგენია? ვიტყვი გოდებას მთავრობაზე. მართალი ხართ, არ სჭირდება აცრა და შხამია, მე მიკრობიოლოგი ვარ, ვიცი ეს დარგი და იმიტომ ვიძახი, წამლავენ ეს სატანები ხალხს. და საჭმელებიც მოწამლულია, ცოცხლებს გვაბალზამირებენ, ხალხო გაიგეთ. ბევრი ფული რო იშოვონ არ უნდათ საჭმელი რო გაფუჭდეს და წამლავენ, იმიტომ დიდხანს რო გაყიდონ. იმიტომ ამდენი დაავადებულ მკვდარი უკვე აღარ იხრწნება მიწაში რო ჩადის და სული წარმოგიდგენიათ რა დღეში იქნება? გაიგეთ. ვიტყვი გოდებას მთავრობაზე. აგერ რა, ეს არის მერია. ევროკავშირის დროშა აქვს გაკიდებული ამ სასწოდავებს. და იგენი აქ ჩვენი საშველია, მთელი დედამიწა ჩვენი საშველია, გაიგე. ქრისტიანების და მართლმადიდებლების. გოდება, უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინი, მამხილებინი აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა, დაე იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა. კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები. აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა. სული შენი, ძალი შენი მომეც ღმერთო, რათა ასპიდსა სული დაიძროსა განდიდდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო, ცეცხლით, ჭირით, კუპრით დამატლე მათი ნააღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყუილიწონისა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა ғვდლისა, გამყიდველისა სანთლისა და ყველასა განდგომილსა უფალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით ტყემსა ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან, ესმით, ხედავენ და ჩადიან ბოროტზე. ყველაფერი იციან, ყველაფერი ესმით და ჩადიან ბოროტზე. ამის სანადღეში ვართ ჩვენ. ოხრა დარჩებათ ყველაფერი მეცხრე თაობამდე მაგის. ოხრა დარჩებათ, იმიტომ რომ დუმილით ქრის ეს ყიდია. დროებით, აბა მეგობრებო.